ეს ხელთან საშეხებია, ერთეულნორ კი ფორმას გაგხდით, როგორც მახსოვს. კადებში ეს არ არის დანაშაული. არ არის დანაშაული. ასეთია შინაგან საქმეთა მინისტრის პირველი კომენტარი სკანდალურ ვიდეო ჩანაწერთან დაკავშირებით, რომელშიც თავდაცვის ყოფილი მინისტრის ლევან იზორიას ძმა პატრულის თანამშრომელს უპირისპირდება და სამსახურის დაკარგვით ემუქრება. ვახტანგ გომელაური ადასტურებს, რომ ლევან იზორიას ძმის ინციდენტის შესახებ იცოდნენ, თუმცა ამბობს, რომ ფაქტი უმნიშვნელო იყო და მსგავსი პრეცედენტი ბევრი ხდება. ქვეყნის პირველი პოლიციელი არ გრძნობს პასუხისმგებლობას იმაზე, რომ მისი შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილეობის დროს პოლიციელთან დაპირისპირების გამო დაკავებული კიტა იზორია მაშინვე გაათავისუფლეს. გომელაური არ პასუხობს კითხვას, ჩაიდინა თუ არა კიტა იზორიამ დანაშაული, თუმცა აკრიტიკებს პატრულის თანამშრომელს გიორგი დვალიშვილს, რომელმაც რამდენიმე დღის წინ იზორიასთან დაპირისპირების სამსახველი ვიდეო მასალა გაასაჯაროვა. მინისტრი არ ადასტურებს იმ ფაქტს, რომ პოლიციელი ამ ინციდენტის შემდეგ იდევნებოდა. უბრალოდ რეფორმა გაკეთეს შეულოს ქვეყნას საპატრულო პოლიციაში და ამ ადამიანს მოწევდა თქვა გადასვლა სხვა თანამდებობაზე. ასე შეულებრივი თემა, ხოლმე შეიძლება დამიძახოთ, თქვა ისე დღეს მინისტრი ვარ, ხოლმე თქვა მოადგილეს უნდა გადახვიდე ამ ადამიანს სამინისტროში, გუნდს ეს სჭირდება, გადაწყვიტა თქვა პრემიერი, მთავრობა და მე უნდა გადავიდე ხოლმე. მე არ უნდა გამოვარდე უკაცრავად ჩანაწერებით, ეს არასწორია რა თქმა უნდა. მე მინდა ხაზი გავუსვა, თუ ამან ნახავ დანაშაული იყო, ეს ვალდებული იყო, წაეღო ეს ან ინსპექციაში, ან პროკურატურაში და არ უნდა შეენახა ამას რაღაცა ჩემი თავდაცვის მიზნით შევინახე. ვინ დევნიდა 6 წლის განმავლობაში თანამდებობაზე ყოველ ადამიანი? 1 წლის წინ დაუსაქმეს მეუღლე, მივიდა, დაუსაქმეს და მივიდა, დაიწყო მუშაობა ამ ქალბატონმა. ესეთი შემთხვევები რომ ადამიანს არაკავებ, ხშირი შემთხვევაა. და თუ დანაშაული იყო ეს, უნდა წასულიყო ეს ადამიანი ან ინსპექციაში, ან პროკურატურაში. მოსაწონი არ არის, რა თქმა უნდა. მე არ მიძახრეს ძალიან. რატომ არ დასაჯეს თუ არ არის მოსაწონი? რატომ არ დასაჯეს? პატრულის ინსპექტორმა დასაჯოს ეს. და თუ არასწორი მითება მისცა მისმა ხელმძღვანელმა, უკაცრავა, თუ არასწორი მითება მისცა ხელმძღვანელმა, უნდა გაესაჩივრებინა. დაрушило კარატომიეც. არა, უკაცრავად, მე უნ მე მივეცი, ვამი. თქვენი ყავით მინისტრის მოადგილე, ბატონო ახტან. გადავიდეთ. დაрушило კარატომიეც შეშილი ადამიანს რატომ? ლევან იზორიას ძმის მხრიდან პოლიციელზე ზეწოლის ფაქტის გახმაურების შემდეგ ცნობილი ხდება, რომ საქართველოს უსაფრთხოების საბჭოს მდივანი და დაზვერვის სამსახურის უფროსი ლევან იზორია თანამდებობებს ტოვებს და გერმანიაში სრულუფლებიან ელჩად ინიშნება. 6 წლის წინანდელ ინციდენტთან დაკავშირებით ლევან იზორია პირველ კომენტარს აკეთებს და აცხადებს, რომ კიტა იზორიას გათავისუფლებასთან მას არანაირი კავშირი არ აქვს და მისთვის ეგრეთ წოდებული ნარუშილოვკის მიცემის შესახებაც მედიაში კადრების გავრცელების შემდეგ შეიტყო. იზორია ამბობს, რომ მისი გერმანიის ელჩად დანიშნა ძმის სკანდალს არ უკავშირდება და ამის შესახებ გადაწყვეტილება ჯერ კიდევ დეკემბერში მიიღეს. ორი თვეა ეს ფაქტი უკვე ჩემთვის ცნობილია და ჩვენ გარკვეულწილად საზოგადოებამაც გაიგო თქვენის მხრიდან, თუ შეიძლება სავარაუდოდ მე ყოფილიყავი გერმანიაში ელჩი, ასე რომ ეს არაფერი როგორც ზოგადად ითქვა, თითქოს და რაღაც დასჭის ფორმა განხორციელდა. ჩემს მიმართ არის მოგონილი ისტორია. ადამიანი, რომელიც 5 წელი ნახავდა კადრებს, თორმე მალავდა ამ კადრებს და შემდეგ აჟღერებს ამ კადრებს, თქვენ როგორ შეთავაზებ დაგრჩებათ, რომ ემზადებოდა გარკვეული მოვლენისთვის. თუმცა ამ ადამიანსვე პოლიციაში არავითარ შეზღუდვა, არავითარ შევიწროება არ ქონდა, ამას მოწმობს მისი დაწინაურების ფაქტი. საუბარი ჩარევაზე, საუბარი ზეწოლაზე, საუბარი თუ გინდა იმაზე, რომ გარკვეულ თქვათ შემხებლობას ჰქონდა ადგილი ჩემის მხრიდან, აბსურდი. ლევან იზორიას საკადრო გადაადგილებას უბრალო დამთხევას უწოდებს შინაგან საქმეთა მინისტრი. დაუთხრიოს თუ დაამთხრიოს თუ ესე მოხდა, არ ვიცი, ეს რამდენიმე ხის წინ გადაწყვეტილი იყო, ერთ თვე ნახევრი წინ გადაწყვეტილი ბატონი ლევანის დახრობა ერთი თვის ალბათ, როგორც მე ვიცი, წასვლა უკვე ელჩად გერმანიაში და რატომაც ეხლა ესე დაემთხვა, ანუ როცა შეიტანეს, როდესაც, ნუ, შეიძლება დაუკავშიროთ პოლიტიკურად. ლევან იზორიას განცხადებას უსინდისოდ ხულს უწოდებენ ოპოზიციაში, სადაც აცხადებენ, რომ კიტა იზორიას გარანტს მხოლოდ მაღალი თანამდებობის პირი მისცემდა, რომელმაც თანამდებობა ბოროტად გამოიყენა. ოპონენტები ვახტანგ გომელაურსაც აკრიტიკებენ და აცხადებენ, რომ მისი დღევანდელი განცხადებები თითოეული პოლიციელის შეურაცხყოფა იყო. ვახტანგ გომელაურმა დაადასტურა პირველი, რომ მან იცოდა ასევე ოპერატიული საშვის უნებართოთ და უკანონოდ გაცემის შესახებ ლევან იზორიას ოჯახის წევრისთვის, მან იცოდა სრულად ამ დანაშაულებრივი სქემის შესახებ და ასევე გომელაურმა დაადასტურა, რომ არავითარი რეაგირება სისტემას ამასთან დაკავშირებით არ ქონია.
ვახტანგ გომელაურის სამარცხვინო განცხადებამ, ვიმეორებ, ღირსება გამოცდილმა განცხადებამ, დაადასტურა, რომ ეს ადამიანი, ისევე როგორც მთელი ჩინოვნიკთა არმია, ვინც ემსახურება ბიძინა ივანიშვილს, წარმოადგენენ მხოლოდ მის პირად მსახურებს და არაფერი მათ საქართველოს მოქალაქეებთან არ აქვს. ძალიან უსინდისო ტყუილს გავს ვინაიდან ამ ეგრეთ წოდებულ დაროშილოვკას მიზმას იზოლიას მძღოლი ვერ მისცემდა. მის გარანტი უნდა ყოფილიყო მნიშვნელოვანი თანამდებობის მქონე პირი, რომელიც ბორტად იყენებს ამ თანამდებობას. მისი ძმა არაფერს არ წარმოადგენდა გარდა იმისა, რომ ნათესაური კავშირი ჰქონდა მინისტრთან. შესაბამისად, ბატონ იზორიას იმის ვაჟკაცობა მაინც უნდა ეყოს, რომ აღიაროს, რომ შეცდომა მოუვიდა და ეს არ უნდა მოქცეულიყო. ეძალავები მეთქი რა. მისი ძმაც გინდა ისიცავდეს. ვიდეო ჩანაწერი, რომელშიც ლევან იზორიაძმა პოლიციის თანამშრომელ სამსახურის დაკარგვით ემუქრება 23 იანვარს გავრცელდა. კადრებში ჩანს, რომ პოლიციელი კიტა იზორიას კანონდარღვევის გამო აკავებს, რა დროსაც იზორია პოლიციის თანამშრომელს უპირისპირდება და სამსახურის დაკარგვით ემუქრება. პატრულის თანამშრომელი გიორგი დვალიშვილი მას ხელებზე ბორკილებსაც ადებს, თუმცა მალევე საპატრულო პოლიციის ავტომობილთან პოლიციის სხვა თანამშრომლები მიდიან და კიტა იზორიას ათავისუფლებენ. ინციდენტი 2015 წელს მოხდა მაშინ, როდესაც კიტა იზორიას ძმა ლევან იზორია შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილის პოსტს იკავებდა, ისევე როგორც ვახტანგ გომელაური.